გამარჯობა, ამ ვიდეოში განახებთ როგორ მოხსნათ Windows 10-დან lock screen-ი. ანუ, როდესაც თქვენ კომპიუტერს ფთავთ, გინდათ პაროლი არ გიყვანოს, Windows 10-ი გთხოვს, sign in-ს დავაჭიროთ და ისე ჩაერთოს კომპიუტერი. ანუ პირველ რიგში თუ პაროლი გიყენებთ, რა თქმა უნდა, ჯერ ეგ უნდა მოიხსნას. ვეძებთ user account add edit or remove other users. Შემდეგ გადავდივართ sign in options და გათიშეთ აი ეს ხილაკი. შემდეგ ჩაწერათ netpl is ამოგდებს ამ icons გავხსნათ და გავუტიშეთ ეს უჯრა და უჯრა apply ჩაწერთ პაროლით გვიყანიათ okay მე არ ვიყანი და okay რაც თქვა რესტარტის შემდეგ მოხსნის sign in პანჯერას ანუ აღარ შეგიკითხებათ და რესტარტისან ჩართვის კომპიუტერში ჩართვის დროს პირდაპირ დესკტოპზე ამოვა კომპიუტერი აღარ მოგთხოვთ პაროლის შეყვანას ან sign in-ის დაჭერას. თუ დაგეხმარათ ეს ვიდეო ან მოგეწონათ, მოიწონთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და კომენტარით რისი ხილვა გსურთ მომავალში, მადლობა ყურადღებისთვის, დროებით.